Christem daglucut. Sahelit hamami saita da azi saita da tsmindi sasuli saita. Rogorc tsasi pirveli gaantsqoba da gaantsda rotsa ghamistevis sakhorebas aghvasrulebt es ari madlierebis gaantsda uplis mimart rom kidevertkhil amazi didebuli ghame gvachuka. Rodesats bunebis chveni bunebis shesabamisat asat chveni adamianuri buneba itkhovs ki ar gudzinavs aramet tsotskhlobt varsebobt vmokmedebt rogorc pirovnebani romlebsats romlebmats archevani gavaketet romlebmats gavaketet archevani rom iqos chvens tavshi chvens bunebashi nebaghtvis. Da, ეს არჩევანი, ამ არჩევანის ერთ-ერთი დადასტურებაც სწორედ არის ის მცირეოდენი სირცხვილიც კი არის 8 წელი დავარქვათ, მაგრამ მცირეოდენი რამ მაინც არ მინა 8 წელი დავარქვა, რასაც ჩვენ აქ მოსვლით ვაკეთებთ. ქრისტიანული ცხოვრება ადვილი არ არის. ეკლესიაში მოსვლა ადვილი იყო, იმიტომ რომ ჩვენ მადლმა მოგვიყვანა. Ის ვინც მადლის მიერ მოსული არ არის, მაშინ ის მოსული საერთოდ არ არის. ხოლო მადლის მიერ მოსული ვინც არის, მას უნდა ახსოვდეს როგორ მოვიდა. როგორც წმინდა მამები გვასწავლიან, ეს მადლის მოქმედება, რომელსაც უფალი მოყავს, რამდენიმე საათიდან რამდენიმე წლამდე გრძელდება, 5, 6, 7 წელიწადი, ზოგს რამდენიმე საათი უგრძელდება. ეს მრავალ რამეზეა დამოკიდებული და ოპერულოს ყოვლის ადამიანის შინაგან წყობაზე. Და აი შემდეგ, აი ამ პერიოდის გასვლის მერე, თუნდაც ეს რამდენიმე წელი გრძელდებოდეს ეს მადლმოსილების პერიოდი, როცა ადამიანს თუ გამოგიცდია და იმედი მაქვს გამოგიცდიათ, სამოთხისეული ნეტარება, აღდგომისეული სიხარული აქ ის როგორც კი აცნობიერებს, აღარ იცის რა დაარქვა, შეიძლება მას არ ქმევს, მე მახსოვს ესე ბავშვობის განცდების თითქოს გამეორება, სიხარული, რომელსაც ვერ იტევს, რომელიც იძლევა ძალას, დავიწყოთ ის რთული ეკლესიური ცხოვრება, მოვწყდეთ ამასოფლის მიდრეკილებებს, სიამოვნებებს, ვიტვირთოთ 8 წლი ლოცვებისა, წირვებზე საათობით დგომისა, ღამეწამო დგომისა, მოყვასის მსახურებისა, ერთგვარი ნეოფიტური გუნდხურვალებით ვიწყებთ მისიონერობას, თუმცა ჩვენი დაცემული ბუნება სამწუხაროდ აქ ძლიერად მოქმედებს და ხშირად საქმესაც ვაფუჭებთ. Მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ძლიერ იმპულს ვიღებთ, რომელთაც ესე გავექანებით და ეს ყველაფერი ჩვენი არ არის. ეს ყველაფერი ღვთის მადლია, რომელმაც გამოგვაღვიცა. Და შემდგომ ღმერთი თავისი სიბძნითა და ჩვენ და მისი სიყვარული და მზრუნველობით განგვეშორება, რომ დავინახოთ სინამდვილეში, რომ გავექანეთ, კი გავექანეთ, მაგრამ ვინა ვართ და სადა ვართ, რომ ჩვენ კვლავ ადამის მემკვიდრენი ვართ. Და აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ კვლავ ჩვენი ბუნებით ჯოჯოხეთში ვიმყოფებით. Და რომ ჩვენ ჯერ ვითარცა პიროვნებანი არ გავცოცხლებულ ვარ და ჩვენი პიროვნული არჩევანი ჯერ არ გაგვიკეთებია, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაც ხდებოდა ღვთის მადლის მოქმედება იყო. Და იწყება ხანგრძლივი პერიოდი 8 წლისა, რომელიც შეიძლება მთელი ცხოვრება გაგრძელდეს. თუმცა არსებობს გამონაკლისები, როცა ეს მთელი ცხოვრება არ გრძელდება და გარკვეული დროის მერე, თუმცა ეს დრო ყოველთვის დიდია, ის შეიძლება რამდენიმე ათეული წელიწადიც იყოს, ადამიანს უბრუნდება მადლი. Შეიძლება უფრო ნაკლებიც იყოს. ყოველ შემთხვევაში აქ რამე კანონზომიერება არ არის, უფრო ხშირად ეს სიცოცხლის ბოლოს ხდება. ხოლო განსაკუთრებულ შემთხვევაში ის ადრეც ხდება. Და ადამიანი ღვთის მადლით, უბრალოდ ადამიანს უბრუნებს ღმერთი იმ მადლს, ოღონ ამ მადლმოსილებაში უკვე ადამიანის პიროვნული არჩევანი მონაწილეობს. Და მანამდე ამ ყველაფერს წინ უძღვის ბრძოლა, როგორც გითხარი, და აი ამ ბრძოლაში ჩვენ წუწუნებთ, თქვენ იცით, რომ მოდიხართ, თქვენ თავთ არო ხართ, ჩვენ მოძღვრებთ არო მოდიხართ, საუბრობთ, ვსაუბრობთ, განვიხილავთ, როგორ წამოდგებით ეცემით, როგორ ვერელებით თქვენში ვნებებს, რომელიც გჭამთ, განადგურებთ, როგორც ქრისტიანს გსპობთ, ხელს გიშლით ერთმანეთთან, ქრისტეს მიერი დაძმური ურთიერთობა გქონდეთ. მაგრამ ეს აუცილებელი პერიოდია, იმიტომ რომ
am perioadă tu ce madloba umna utrat gmerți mitorom, am perioadă și hoelaze cargat hutebi, rom Adami, mokudada, șen Adam tentat mokudi, anu udari, suliga cromasa suna globopte. Da, e sicudili, ce ni șinagani, sicudili, hoela perși ulindeb. Da, maciori simași, turu gurguețina abdegeba. E sa casa activuri sicudilia, pasivurat chiar, aricomasa țatre, varamete sa activuri sicudilia, turu geogeohetis, geogeohetis sicudilia, romelis, gețina abdegeba, romelis, gețina abdegeba, tisa kensaval gzaz. Da, ai es periodi, albat și ele bait cu as, talian didi și mokmeda bitobis, hana, adamiani satuis. Turugor, ajo boda mougo, bogor mougo bzola da semul bunebas, romelis da sardenia boroti sulis. Romelis amasoplis, sulit sunt ca amasoplis, interese bit arsebobs. Romelisac amasoplis, Siamounebani uharia da bednierebis tsqarot gauxtia magram chven ma kulav dajinebit vibzvit chveni pironuli archevanis gansakhortsieleba chven uqopebit am periodchi da amito qolaferis rats eklesiashchi xteba mat choris tundats dghevandeli msakhureba qolaferi rats eklesiashchi xteba aris imisatvis rom chveni pironuli archevani realizdes am periodchi ერთმანეთის მიმართ ძალიან დამთმენი უნდა ვიყოთ. ერთმანეთის უძლურება ნიტვირთოთ და ასეთ აღასრულეთო ჯული ქრისტეს პავლე მოციქული გვამცნობს და იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის. ჩვენ ყველანი ერთნაირად ცუდ დღეში ვართ. მაგრამ ამავე დროს ჩვენ ყველანი ერთნაირად ბედნიერები ვართ, რომ ეს პროცესი ჩვენში დაიწყო. Და ჩვენ აი როგორც წმინდა წერილში არის, როცა მოციქულებს შეურაცხყოფენ ფიზიკურათაც და მათ უხარიათ რომ ქრისტეს საქმემოციქულთაში როგორც არის აღწერილი ქრისტეს სიყვარულისათვის ტანჯვის ღირსნი გახდეთ უფალიც ამბობს ხო როცა მოექცევა პავლე მოციქული რომ მე ვაჩვენებ თუ რაოდენ ღირს ღვთისათვის ქრისტესათვის ტანჯვის მიღება რა ამით ადამიანი კიდევ იმეორებ ამით ადამიანის რეალიზდება როგორც პიროვნება და თუ ადამიანი არ რეალიზდა როგორც პიროვნება და თავის ბუნების თყვე დარჩა ბუნების რომელიც აი სოფელშია ჩაკირული და აი ამ ჩაკირულობის გამო და დაცემულობის გამო ეშმაკის საყრდენი ხდება რის გამოც ეშმაკი ამასოფლის თავადი გახდა და თუ აქედან არ გამოვედი და თუ ჩვენი პიროვნულობა რეალიზდა ჩვენი ქრისტიანობა მხოლოდ ცარიელ სახელად და დარჩება მარხვის პერიოდია და ჩვენ შინაგანად ყველანი აღდგომისათვის ვემზადებით აღდგომა ყოველთვის როცა ვემზადებით ეს პერიოდი აღდგომისათვის ყოველთვის უნდა შევახსენოთ საკუთარ თავს რომ არ არის აღდგომა გახსენება იმ დიდებული საიდუმლოებისა რომელიც აღესრულა 2000 წლის წინ აღდგომა ღმერთმა დაგვიფაროს და არ არის მოლოდინი გახსნილებისა როცა ჩვენ მე პირადად ყოველთვის განსაკუთრებულად მძიმე მარხვის წინააღმდეგ რაღაცნაირად გამოხატავ ხოლმე ჩემს უკმაყოფილებას იმ ადამიანებისა, რომლებმაც ეხლა შემოდგით ფეხი სულიერ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ოდესაც, რა თქმა უნდა, მარხვა აუცილებელია, რა თქმა უნდა, საკუთარ თავთან ბრძოლა აუცილებელია, რა თქმა უნდა, ქრისტეს სიყვარულს ამითაც გამოხატავთ, რა თქმა უნდა, კუჭის და გემოთმოყვარეობის დამარცხებით ჩვენ საკუთარ ბუნებაზე გამარჯვებას ვწავლობთ, რა თქმა უნდა, მარხვით ჩვენ ცოტათი მაინც ხვდებით რას ნიშნავს არახოლო პურითაც ხონდების კაცი არამედ ყოვლითა სიტყვითა რომელიც გამოვალს პირისაგან ღვთისა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ესია მაგრამ თუ სამწუხაროდ ხდება ხოლმე ესე ამაში ჩვენც ვართ დამნაშავეები მოძღვრები როცა იმ ძიმე ტვირთს კიდებთ მრევლის წევრებზე რომელსაც ჩვენ ვერ ვზიდავ და არც მათ არ ვეხმარებით თუ მარხვა იმაზე მეტია ვიდრე შენი ტვირთა მოახლოვდება აღდგომა დარჩენილი იქნება ერთი კვირა. ის ერთი კვირა ყველაზე დიდებული დღეები ალბათ ღვაწლისათვის და მგლოვარებისათვის საკუთარ მკვდარ სულზე, როდესაც ნებიშვიდეული ქვია, მეტნაკლებად ჩვენი მცდელობა განვიცადოთ ქრისტეს მხსნელი უნებები და ამ დროს იმის მაგალითად ადამიანი მთელი არსებით აი ამ დიდებულებაში ჩართული იყოს, მართლაც იმ მდგომარეობაში იყოს, რომ რა მდგომარეობასაც არახოლო პურითა ცხონდების კაცი ქვია და შეიძლება ადამიანი ამ დროს უსაჭმელზე და სასმელზე ფიქრობდეს. როდის გახსნილდება ერთ კვირაში და როდის შევჭამ ხორცს და ნუ
ეს ნიშნავს, რომ მანას არასწორად იმარხულა, ვერ აჯობა. ისევე ღამისთევის სახურება, ამ ღამისთევის სახურებასაც მიჩვევა უნდა, ღამე წამოდგომას მიჩვევა უნდა, იესოს ლოცვას მიჩვევა უნდა, ნელ-ნელა თანდათანობით. თორე შეიძლება მთელი ღამე, მთელი სახურება ეძინოს ადამიანს. ასე რომ ჩვენ ვეცადოთ, რომ სწორად ვიღვაწოთ და ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენი თავი მოამზადოთ ისე, რომ როცა დადგება აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მანამდე კიდევ ნების შვიდეული, ეს ყველაფერი ჩვენთვის არ იყოს მოგონება 2000 წლის მომხდარი მოვლენების, არამედ ჩვენს პირად გამოცდილებად იქცეს და აღდგომის სიხარული, კვლათით აღდგარი მაცხოვარი, ჩვენს ცხოვრებად იქცეს, რომ ჩვენს პავლე მოციქულთა შეგვეძლოს გვეთქვას, რომ მე კი აღარა ვარ ცოცხალი, არამედ ჩემში ცოცხლობს ქრისტე. შეიძლება ეს ამ აღდგომას ვერ მოხდეს. შეიძლება ეს შემდგომ აღდგომასაც ვერ მოხდეს. შეიძლება ვერ შემდეგ ვერ მოხდეს, მაგრამ დაენუწავალთ ამ ქვეყნიდან ისე, რომ ეს ერთხელ მაინც არ მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში. რომ სიცოცხლის ბოლოს მაინც მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში, რომ პავლე მოციქულთან ერთად გვეთქვას, მე კი აღარა ვარ ცოცხალი, არამედ ჩემში ცოცხლობს ქრისტე. რომ ჩვენთვის ქრისტე არის სიცოცხლე და აქედან გამომდინარე სიკვდილის შენაძენი და არაფრის აღარ გვეშინოდეს, იმიტომ რომ ჩვენში ჭრეთ, ჩვენში ვხედავთ, ჩვენში განვიცდით მარადილ სიცოცხლეს და ჩვენ ვართ მარადილ სიცოცხლეში, ჩვენ თავართ ვართ მარადისობა, ღონეს ქრისტეს აღდგომის ჩვენში განცდის გარეშე, ჩვენში ყურეთით აღდგარი მაცხოვრის ჩვენთან მყოფობის გარეშე არ იქნება, ჩვენი ქრისტეს შემოსილობის გარეშე არ იქნება. ღმერთი შეგვეციოს, მოგცეს ძალა, რომ ვერ ბრძოლოთ აი ჩვენს დაცემულ ბუნებას აი ამ პერიოდში, როცა ადამიანს ყველაზე ქმედითი და შემოქმედებითი მიდგომა ჭირდება ქრისტეს ჩვენ გულში მოსაპოვებლად და ღმერთმა ღირსეულად გაგვატაროს ეს წმინდა 40. სიმართლე გითხრათ, ახლა როცა მე ვთქვი წმინდა 40, გამახსენდა რომ წმინდა 40, ანუ ეს 48 დღიანი მარხვა, იმიტომ რომ 40-ის მერევნების შვიდეული მოდის, თავისთავად კი არის წმინდა, მაგრამ ჩვენ რამდენად წმინდათ მივიახლებით მას და ღმერთმა მოგცეს ამ სიწმინდესთან მიახლების ძალა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.